მეგობრებო, აი ეს არის კოლიზეუმის გარე პერიმეტრი. გარე პერიმეტრი და მის გარეთ, აი რომ ნახოთ, რომ ცალკე ეს კოლიზეუმი და უკვე ცალკე გარეთ ეს არკა არის თაღებიანი, ანუ ერთი დიდი შესასვლელი და ორი პატარეთ. აი ესე. ეს ეტყობა კომპლექსი იყო გარკვეული, ესე იგი და იქით მოშორებით ჩანს კიდე სვეტები და ეხლა ეს ხეები ეფარება ამ სვეტების, აი მარმარილოს სვეტები, აი ჩანს. ხო და მეორე მხარეს აქეთ ეფარება ეს ხეები. აი აქ გვირაბია კიდე. და აი ესეთი ნაშთები, ეს სვეტები მიდის ძალიან შორს სიგრძეზე. აი თუ ჩანს კიდევ ერთ შენობის წინ არის ეს სვეტები, აი მარმარილოს სვეტები. და აი ეგეთ მეორე მწკრივია ამ სვეტების. კიდე და მიდის შორს.